Соплио лидерებს შორის დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ერთ-ერთი პირველია, ვინც AstraZeneca-ს ვაქცინით აიცრა. 56 წლის ბორის ჯონსონმა ვაქცინაცია იმ საავადმყოფოში ჩაიტარა, სადაც დაახლოებით 1 წლის წინ კორონავირუსის დიაგნოზით რეანიმაციულ განყოფილებაში მოათავსეს. ძალიან მარტივი პროცედურა იყო. ყველა ადამიანს ვურჩევ გაიკეთოს აცრა. ეს პირველ რიგში თქვენი ჯანმრთელობისთვისაა საჭირო. აუცილებელია მოვუსმინოთ ევროპის მედიკამენტების სააგენტოს და შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილება. Სწორედ მათ ინფორმაციაზე დაყრდნობით ავიცერი AstraZeneca-ს ვაქცინით. Ацра ყოველდღიურად მსოფლიოს მასშტაბით 10 მილიონამდე ადამიანს უტარდება. AstraZeneca ერთ-ერთი გლობალური ბიოფარმაცევტული კომპანია, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით არაერთ ქვეყანაში გამოიყენება. საფრანგეთმა, გერმანიამ, იტალიამ და სხვა ევროპულმა ქვეყნებმა AstraZeneca-თი ვაქცინაციის განახლების გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც 18 მარტს ევროპის წამლის სააგენტომ წინასწარი გამოკვლევის შედეგები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც პრეპარატი უსაფრთხოა. AstraZeneca-ს მიერ წარმოებული ანტიდოტის გამოყენება დროებით რამდენიმე ქვეყანამ სავარაუდო უკუჩვენების გამო შეაჩერა. თუმცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განცხადებით AstraZeneca-მ ვაქცინის გამოყენება შეუფერხებლად უნდა განაგრძოს, რადგან ანტიდოტის უპირატესობები მის რისკებს აღემატება. ორგანიზაციის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ COVID-19-ს დამოუკიდებლადაც შეუძლია სისხლის კოლტები და თრომბოციტების დაბალი რაოდენობა გამოიწვიოს. Арсебули მონაცემები არ მიუთითებს დიაგნოზების საერთო ზრდაზე, რომელიც დაკავშირებულია სისხლის შედედებასთან. Ასეთების როგორებიცაა ღრმა ვენური თრომბოზი ან ფილტვების თრომბოემბოლია აცრის შედეგად. Тромбоэмболиის მითითებული მონაცემები ვაქცინის გამოყენების შემდეგ შეესაბამება ამ მდგომარეობათა დიაგნოზების მოსალოდნელ რაოდენობას. Ორივე დაავადება გვხვდება ბუნებრივი სახით და იშვიათობას არ წარმოადგენს. Ისინი ასევე წარმოიქმნება COVID ინფექციით დაინფიცირების შედეგად. Вакцинациის პროცესის რამდენიმე დღიანი შეჩერების შემდეგ საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა ჟან კასტექსმა AstraZeneca-ს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის პირველი დოზა პირდაპირ ეთერში გაიკეთა და ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი ოფიციალურად გაგრძელდა. AstraZeneca-ს ვაქცინით აცრის გასაკეთებლად მზადაა გერმანიის კანცლერის ანგელა მერკელი საკუთარ რიქსელოდება. მისი განცხადებით ქვეყნის ახალი ლოზუნგია ვაქცინაცია, ვაქცინაცია და ვაქცინაცია. Америкის შეერთებული შტატები ვაქცინის დოზების სამართლიან გადანაწილებას იწყებს. ქვეყნის მასშტაბით 3 ეფექტური ვაქცინა გამოიყენება, მათ შორისაა AstraZeneca-ც. Იმისათვის, რომ ვაქცინაციის პროცესმა მსოფლიოში ბალანსი შეინარჩუნოს, ამერიკა ანტიდოტს კანადასა და მექსიკას უნაწილებს.